შემდეგაც სახელმწიფო მის მიერვე შექმნილ კონსილიუმს ფუნქცია დაუკარგა სახალხო დამცველმა გამოსავალი იპოვა და მულტიპროფილური ექსპერტთა ჯგუფი შექმნა. ექსპერტთა ცხრაკაციანი ჯგუფის მოვალეობა იქნება შეაფასოს ქვეყნის მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა და განსაზღვროს, რამდენად შეესაბამება საჭიროებებს გლდანის ციხის საავადმყოფო. ამ ჯგუფს ჩვენ ვაძლევთ სახალხო დამცველის ერთმუნებებს, შესაბამისად ისინი შევლენ დაწესებულებაში როგორც სახალხო დამცველის წარმომადგენლები, როგორც ეს არის გათვალისწინებული სახალხო დამცველის შესახებ კანონით, თუ ამ ჯგუფს შეექმნებათ აბკოლებები, ეს ნიშნავს იმას, რომ პენიტენციური სამსახურის სახალხო დამცველს და მის წარმომადგენლებს ეუბნება უარს ციხეში პატიმრის მონახულებაზე, რაც წარმოადგენს არამხოლოდ ადმინისტრაციულ სამართალდარღვევას, არამედ შესაძლებელია დაკვალიფიცირდეს სისხლის სამართლის დანაშაულადაც. სახალხო დამცველის ინიციატივით შექმნილ ექსპერტთა ჯგუფში 9 ექიმი შედის. პირველი ვიზიტი ციხეში სავარაუდოდ დღეს შედგება. ალტერნატიული კომისიის სამუშაო გრაფიკის დეტალები ჯერჯერობით უცნობია, თუმცა ნინო ლომჯარია სახელმწიფო უწყებებს მოუწოდებს არ შეუშალონ ხელი დამოუკიდებელი ექსპერტების მუშაობას. დღეს შევდივა პირველად, რომ პაციენტი უნდა ნახოთ და შევაფასოთ მის მკურნალობის, ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურა, როგორც დაწესებულების ადმინისტრაცია გადაწყვეტავს, ისევე მოქმედით, ანუ მე ამ ეტაპზე ვერაფერს ვერ გიყვი. დღეს ფაქტობრივად შევდივართ შეფასების ეტაპზე, მეტი ინფორმაცია მეც არ მაქვს. მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე ობიექტური ინფორმაციის მიღება სავარაუდოდ მხოლოდ ომბუდსმენის მიერ შექმნილი კომისიის წევრებისგან შევძლებთ. დღეს უკვე ნათელი გახდა, იუსტიციის სამინისტრომ გადაწყვიტა, რომ საზოგადოებამ ინფორმაცია მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ მხოლოდ მის დაქვემდებარებაში მყოფი უწყებიდან, პენიტენციური სამსახურიდან მიიღოს. პაციენტის ამჟამინდელ ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. ძირითადი საცოცხლო მაჩვენებლები, როგორც არის არტერიული წნევა, პულსი, სუნთქვა, სატურაცია, ნორმის ფარგლებშია. როგორც ხედავთ, ადგილზეა სასუნთქი აპარატი, რომელიც არის მინდრეის წარმოების. კონსილიუმს 9 დღეა მიხეილ სააკაშვილთან ვიზიტი არ ქონია. სამაგიეროდ იუსტიციის სამინისტრო კვლავ განაგრძობს საზოგადოების დარწმუნებას, რომ სააკაშვილს სათანადო მკურნალობას უტარებენ და მის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. ამ მიზნით მინისტრის დავალებით გლდანის ციხის სამკურნალო დაწესებულების კადრებიც გაავრცელეს. რატი ბრეგაძე საკუთარ პასუხისმგებლობაზე არ საუბრობს და აცხადებს, რომ სააკაშვილის ჯანმრთელობაზე პასუხისმგებელი პენიტენციური დაწესებულება. მის ჯანმრთელობაზე სრულად პასუხისმგებელი არის, რა თქმა უნდა, შესაბამისი პენიტენციური დაწესებულება. თუ კი ვინმე საინტერესებს მისი ჯანმრთელობა, ერთ-ერთი პირველები ვართ ჩვენ და სახელმწიფო. რატი ბრეგაძისგან განსხვავებით, ჯანდაცვის მინისტრის მოადგილეს არ გასჭირვებია კონსილიუმი პირდაპირ გაუქმებულად გამოეცხადებინა. თამარ გაბუნია კონსილიუმის საჭიროებას ვეღარ ხედავს. ეს არის სტანდარტული სავადმყოფო, რომელსაც აქვს ინტენსიური თერაპიის გაწევის შესაძლებლობა. ბუნებრივია, ამ სავადმყოფოს ასევე შეუძლია ნებისმიერ მომენტში მასთან ხელშეკრულებით მყოფი კლინიკებისგან მოიწვიოს სპეციალისტი კონსილიუმი, რომელიც შეიქმნა დროებითი მიზნებისთვის კონკრეტულად რუსთავის დაწესებულებაში. ეხლა დღეს ჯანდაცვის სამინისტრო, ასევე იუსტიციის სამინისტრო ამ ფორმატში მუშაობის გაგრძელების აუცილებლობას ვერ ხედავს. განსხვავებული პოზიცია აქვს ამირან გამხრალიძეს. მან საჯარო ტრიბუნიდან ღიად თქვა, რომ საკითხის პოლიტიზება დაუშვებელია და სახელმწიფომ კონსილიუმის დასკვნის საფუძველზე უნდა იმოქმედოს. მოდით ყველანაირი პოლიტიკა გადაზდეთ გვერდზე, გადავდოთ გვერდზე და დავეყნოთ ამ ადამიანების დასკვნას. თუ ისინი იტყვიან, რომ პაციენტს ჯობია, რომ ყველაფერი ეს ჩაუტარდეს სხვა მულტიპროფილურ კლინიკაში, დაუჯეროთ მათ. სახალხო დამცველი ხელისუფლებას მოუწოდებს შესაძლებელი გახადოს საზოგადოების ინფორმირება მრავალი დამოუკიდებელი წყაროს დახმარებით. ნინო ლომჯარია საჭიროდ მიიჩნევს, რომ სახელმწიფო უწყებების მიერ შექმნილმა კონსილიუმმა მუშაობა გააგრძელოს და მოსახლეობას მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია მიაწოდოს.